სანტა, ცერინები მოვიტანე. მადლობა ელფო, თავისუფალი ხარ. აბა ვნახოთ ვისი წერილია. ოჰო! ოჰო! რა ბავშვი! თეკლა ცვილცქირიძე, გამარჯობა თეკლა. ულამაზესო და უჩგვიანესო. როდესაც შენთვის საჩუქრებს ვარჩევდი, გულის სიხარულით მევსებოდა. ვიცოდი როგორ გაგახარებდა ჩემი სტუმრობა თეკლა. ყოველთვის გახსოვდეს, რომ შენ ხარ ჩემი დედიკოს და მამიკოს სინათლე და სიხარული. ამიტომ მე მოვაქვს შენთან ის საჩუქრები, რაც შენ გულით გინდოდა ჩემო პატარა. მრავალ ახალ წელს და ეს არის ჩემო ლამაზო, ჩემო ჭკვიანო და საყვარელო თეკლა. უფროსებს ყველაფერი დაუჯერე და მე გპირდები, რომ შემდეგ ახალ წელსაც მოვფრინდები შენთან ჩემი ეტლით და მოგიტან საჩუქრებს, რომლებიც შენ უზომოდ გაგახარებს. ეხლა კი უნდა დაგიმშვიდობო ჩემო პატარა. იმედი მაქვს, ჩემს რჩევებს გაითვალისწინებ. და ეს ახალი წელი შენთვის ჯადოსნური იქნება. ეხლა კი უნდა წავიდე ჩემო პატარაო. სხვა ბავშვებსაც უნდა მივულოცო ახალი წელი. იცოდე გაკვირდები.